დახლობით საათ ნახევარში საჩხერეში ბერა ივანიშვილის პირველი სოლო-კონცერტი დაიწყება. გპირდები ამ სახელწოდებით მომღერლის ტურნეს სტარტს სწორედ საჩხერიდან აიღებს. კონცერტი უფასოა და ის ჩიხურას სტადიონზე გაიმართება. ბერა 15-მდე სიმღერის შესრულებას აპირებს. ტურნეს ფარგლებში კი სულ მომღერალი 10 კონცერტს გამართავს. ჩვენი კორესპონდენტი თიკა წერეთელი გააშუქებს დღევანდელ კონცერტს, თუმცა მანამდე ის პირდაპირ ეთერში ჩაგორთვება. თიკა, რა ხდება ამ წუთებში ჩიხურას სტადიონზე? ბერას სოლო-კონცერტისთვის საჩხერეში ჩიხურას სტადიონზე მზადება დილიდან დაიწყო. ტექნიკური სამუშაოები თითქმის დასრულებულია. მაყურებელთა ნაწილიც უკვე მოსულია, როგორც ორგანიზატორები გპირდებიან დღეს გრანდიოზული შოუგველის. ჩემთან ერთად იმყოფება პროექტის ერთ-ერთი ორგანიზატორი ბექანიკო ფილ, რომელიც უფრო დეტალურად გაგვიხსნებს დღევანდელ კონცერტის შესახებ. ბექა, როგორი კონცერტია ეს დღეს მაყურებელს? როგორც ხედავთ, განწყობა არის ძალიან მაღალი. როგორც აღნიშნეთ, ყველაფერი დასრულებისკენ მიდის.